საღამო მშვიდობისა ძვირფასო ონლაინ მაყურებლებო, კვლავ 5.35 ოქროს ბურთის სტუდიიდან მოგესალმებით და დღეს ერთად გავუძღვებით 2493 ტირაჟს. გეტყვით რომ დღევანდელი ჯეკპოტის თანხა რასაკვირველია დღესაც გაზრდილია და შეადგენს 150 300 ლარს და გარდა ამისა ასევე მატულობს მეორე საფუძვე კატეგორიის თანხაც, რომელმაც 29 000 ლარს გადააჭარბა და ეს სოლიდური თანხები ელოდებიან თავის იღბლიან მფლობელებს და ამისათვის კი მე უნდა ავამუშავო ჩვენი ლოტოტრონი 2493. 3, 2 და 1. წარმატებები ყველას, სანამ ჩამოვარდება პირველი ბურთი, საქართველოს ეროვნული ლატარიის სახელით მინდა მივილოცო დაბადების დღე ჩვენს კოლეგას. დღეს ვინის დაბადების დღეა, ვინი გილოცავთ, წარმატებებს გისურვებთ და ალბათ იცი რომ ძალიან, ძალიან გვიყვარხარ. და ახლა კი მინდა გისურვოთ წარმატება და ძალიან ბევრი მოგება დღევანდელ ტირაჟში. ვნახოთ რა შემოგვთავაზებს დღეს ჩვენი ლოტოტრონი. მაშასე პირველი ბურთი გამოჩნდა და ეს არის 27, ესე გამოიყურება პირველი რიცხვი. მაშასე ვნახოთ რა იქნება შემდეგი, გამოჩნდება თუ არა დღესაც ოქროს ბურთი. და მეორე ბურთიც გამოჩნდა და ეს არის 26. 27 და 26, ორი ბურთი უკვე ცნობილია. ვნახოთ რა იქნება მესამე ბურთი, რომელიც ასევე გზაშია და ეს არის 10. გადავიმეორებ, 27, 26, 10. იმედი მაქვს ეს რიცხვები არის შემოხაზული თქვენს ბილეთში. დაველოდოთ მეოთხე ბურთსაც. და დღევანდელი გათამაშების მეოთხე რიცხვი არის 23. 27, 26, 10, 23 და მეხუთე ბურთის ჯერია. მაშ ასე ბოლო და გადამწყვეტი რიცხვი არის 19. ესე დავასრულეთ დღევანდელი კომბინაცია. ახლა კი დროა მე კიდევ ერთხელ გადავიმეორო, თქვენ კი ყურადღებით გადამოწმეთ. დავიწყოთ. დღევანდელი გათამაშების პირველი რიცხვი არის 27, შემდეგ 26, 10, 23 და 19. ზუსტად ესე გამოიყურება დღევანდელი 2493 გათამაშების კომბინაცია. იმედი მაქვს ეს რიცხვები არის შემოხაზული თქვენს ბილეთში და თქვენთვის იღბლიანი აღმოჩნდა დღევანდელი ტირაჟი და სანამ გვეცოდინება შედეგები, მე კვლავ მინდა შეგახსენოთ, რომ ამ თანხის მოგება შესაძლებელია მხოლოდ და მხოლოდ ერთ ლარად. ამისათვის კი უნდა ეწვიოთ ჩვენ საიტს loto.ge, ან მთელი საქართველოს მასშტაბით შეიძინოთ ჩვენი ბილეთები და ასევე მინდა შეგახსენოთ, რომ გარდა ჩვენი ჯეკპოტისა, მეორე ჯეკპოტი თამაშდება ტირაჟიანი ლოტო 642-ში, სადაც თქვენ შეგიძლიათ მოიგოთ 2 მილიონ ლარზე მეტი და ახლა კი ჩვენი შედეგების დროა. შედეგებიც ეკრანზეა, მოგებული ბილეთების რაოდენობა შეადგენს 597-ს, გათამაშდა მესამე, მეოთხე და მეხუთე საპრიზო კატეგორია. მესამე საპრიზო კატეგორიაში გვყავს 2 მოგებული და მოგება ბილეთზე არის 301 ლარი. ვულოცავ ჩვენს მოგებულებს, ძალიან მიხარია რომ დღესაც ჩვენთან ერთად იყავით. ეს არის 5.35 ოქროს ბურთი, აქ იგებს ის, ვინც თამაშობს და ახლა კი დროა დაგემშვიდობოთ და გისურვოთ წარმატებები შემდეგ გათამაშებებში. ნახვამდის.